იმადლობა პატრიცემულო პრემიერ-მინისტრო, პატრიცემულო მთავრობის წევრებო, მოგესალმებით. Շնորհակալություն պարոն վարչապետ, հարգելի կառավարության անդամներ, ողջունում եմ բոլորիդ։ Ճենտիս ուդիդեսի պատիվիա, իմփոփեմոդետ դրես քեղանաշի, որոնելի ցարիս ճենի մրավասաուկունովանի մեգոբարի։ Մեզ համար մեծ պատիվ է լինել երկրում, որը մեր բազմադարյա բարեկամն է։ Ճեն գոքս այուբիլեո ծելի, ասի ծլիս իուբիլես զեիմոպտ, ռոգործ Սոմխեթի ասեղ Սաքարտվելո, ամոգիդեբելի ռեսպուբլիկիս գամուցխադեպիդան, դա մոխարուլի վարդրոմ, ուգեց եմ ասաշուալևա, սատանադո դաղունիշնոտ էսոդեն միշնոլովանի տարիղեպի։ Մեր երկու հանրապետություններն էլ հոբելյանական տարվա մեջ են այս տարի և կարծում եմ և համոզված եմ, որ մեր երկու երկրները, ինչպես Հայաստանի Հանրապետություն, այնպես էլ Վրաստանը, պատշաճ մակարդակով կնշեն հանրապետությունների հրճակման հոբելյանը։ Традиционно активури культурული ურთიერთობები ჩვენს ორ ქვეყანას შორის შესანიშნავ ფონს ქმნის ჩვენი ორმხრივი პოლიტიკური და სავაჭრო-ეკონომიკური ურთიერთობების განვითარებისთვის და ჩვენ ძალიან მოხარული ვართ რომ პოლიტიკური ურთიერთობები ჩვენს ორ ქვეყანას შორის უმაღლეს დონეზე იმყოფება. Მე ერთ-ერთი ერკერნერი პატმაკან ავანდაკან ბარეკამოციონა ურახ ემ რომ ეს ნარავრუციონ ე დალის ბარცერ მაკარდაკი ვრა პაილო მე ქაღაკან არაბერუციონერა ինչպես ნაევ ტენტესაკან ბნაგავარომ მე არაბერუციონ. ასევე მივესალმებით პოზიტიურ დინამიკას ორ მხრივ სავაჭრო ეკონომიკურ ურთიერთობებში გასულ წელს ჩვენი სტატისტიკური მონაცემებით 33%-ით გაიზარდა სავაჭრო ტვირთბრუნვა სომხეთთან, რაც უდაოდ ძალიან გვახარებს. Ուրախ եմ, որ մեր տնտեսական հարաբերությունները ևս առաջընթաց ունեն, անցած տարվա ընթացքում արձանագրվել է մեր ապրանքաշրջանառության 33%-անոց աճ։ Մագրամ, რა თქმა უნდა, პოტენციალი მეტია, მე ჩემს მეგობარს, ბატონ პრემიერ-მინისტრს დავით ახმები, და ჩვენი დღევანდელი შეხვედრა სწორედაც გვაძლევს საშუალებას და იმედი მაქვს, რომ ჩვენ კონკრეტული შედეგები დავამთავრებთ დღევანდელ შეხვედრას. Եվ ինչպես իմ գործընկերը նշեց, ներուժը մեծ է, մենք կարող ենք այդ տնտեսական ներուժը օգտագործել եւ կարծում եմ այսօրվա մեր հանդիպումը կոժանդակի դրան։ Շնորհակալություն։